ლიახშია ხდება მერიაში კადრების ცვლილებები, არასოდეს არ გვეუბნებიან დაზაბუტებულად, რატომ იდის ვიღაცა, რატომ უდის მეორე. ყოველც ამბობენ, რომ აი ვინც აქამდე იყო, ის იყო ძალიან წარმატებული და ახლა ვინც მოდის, ეს კიდევ უფრო წარმატებული იქნება, მაგრამ რეალურად ჩვენ პრინციპში ვერ ვიგებთ იმას, აი რა ნიშნით ხდება ან ვიღაცის გაშვება, ან ვიღაცის მოსვლა. ამიტომ ჯერ მელოდებით ჩვენ უფრო განმარტებებს, თუ რატო ხდება ეს ცვლილებები საერთოდ, მაგალითად იგივე ბატონი ლილუაშვილი ვიცემერი, მას განსაკუთრებით დიდი უფლებამოსილებები მიენიჭა თავის დროზე და ის ცვლილებები, რაც განხორციელდა მას მიეწერებოდა და უცებ ჩვენი ერთ დღეს უცებ აღმოჩნდა, რომ მაჟორიტარად მიდის. ანუ ეხლა მის ცვლილების საკითხი დადგა. მე მგონი ასეთი დამოკიდებულება თავისთავად არის საკმაოდ პრობლემატური.